ირმის ნახტომი. ჩვენი გალაქტიკა წააგავს ორ ერთმანეთზე მიკრულ შემწვარ კვერცხს, რომელსაც ცენტრში ამობურცული გული აქვს და ირგვლივ ბრტყელი დისკო აკრავს. 2010 წელს ასტრონომებმა ფერმის კოსმოსური ტელესკოპის გამოყენებით არაჩვეულებრივი აღმოჩენა გააკეთეს. ჩვენი გალაქტიკის ცენტრიდან მომავალი რადიაციის გიგანტური ბუშტები. ფერმის ბუშტების სახელით ცნობილი ეს მასიური სტრუქტურები გალაქტიკური დისკოს ზემოთ და ქვემოთ 25,000 სინათლის წელიწადზეა გადაჭიმული. მათი საერთო სიგრძე თავად ირმის ნახტომის ნახევარია. ძირითადად გამა-გამოსხივებისგან შედგება, კიდეებზე კი რენტგენული სხივებითაა გარშემორტყმული. ბუშტების მკაფიოდ გამოხატული ფორმა ენერგიის მასიურ გამოყოფაზე მიანიშნებს. სავარაუდოდ, ამაზე პასუხისმგებელი გალაქტიკის ცენტრში მდებარე სუპერმასიური შავი ხვრელი, მშვილდოსანი აა. თუმცა ზუსტი მიზეზი მაინც საიდუმლოა.